7 9 მარტის აქციებისას დაზარალებული ზაზა ბიღიაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა, მკვეთრადაა შეზღუდული მისი შრომის უნარიანობაც. ორგანიზაციამ სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება დამოუკიდებელ ექსპერტიზას მიმართა, რომლის დასკვნაც რამდენიმე დღეში იქნება. ნინო დოლიძის განცხადებით, ბიღიაშვილი 7 მარტს აქციაზე ჯანმრთელი მივიდა, დარბევის შედეგად კი მან მარჯვენა თვალიდან მხედველობა დაკარგა. დოლიძის თქმით, პირველადი შეფასებით დაზიანების ხარისხი მძიმეა. იგი სახელმწიფოს მხრიდან ბრალეულობაზე საუბრობს და ამბობს, რომ ამ დრომდე თანამდებობის პირები და შესაბამისი უწყებები დაზარალებულის მდგომარეობით არ დაინტერესებულა. რაც შეეხება დაზარალებულს, ზაზა ბიღიაშვილმა აქციაზე მომხდარ იმ შემთხვევაზე საუბრისას, როცა თვალი დაუზიანდა, აღნიშნა, რომ კაფსულა, რომელიც თვალში მოხვდა, სპეცრაზმიდან ისროლეს. ეს გვერდულად ვიდექი მოსწავლე ახალგაზრდობის მხარეს, ზევიდან სპეცრაზმის უკნიდან ისროლეს, კიდე მაგედან ისროლეს და გასროლა და მოხვედრა ერთი იყო. რო ესე ჩავიკუზე, მის მერე 3-4 გასროლა კიდე. მერე წამიყვანეს და ჩემს სასწრაფოში წამიყვანეს სამხრეთში. ჩვენ მიმართეთ სამხარეულო სახელობის სასამართლო ექსპერტიზას. საკმაოდ დიდ დროს ითხოვენ ისინი და დაასახელეს 365 დღე იმისათვის, რომ ექსპერტიზა ჩატარდეს. ამიტომაც ჩვენ მიმართეთ ალტერნატიულ ექსპერტიზას. პირველადი და საბოლოო ექსპერტიზა გვექნება რამდენიმე დღეში. პირველადი, ასე ვთქვათ, შეფასებით, რომ მისი მიერ მიღებული დაზიანების ხარისხი არის მძიმე და მარტივ ხალში თვალში დაკარგული აქვს სრულად მხედველობა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შრომის უნარიანობასთან დაკავშირებით მკვეთრად შეიზღუდა ზაზას შრომის უნარიანობა. ამიტომ აქ, რა თქმა უნდა, იკვეთება ის, რომ ბრალეულობა არის სახელმწიფოს მხრიდან, თუმცა ამ ეტაპამდე ჩვენ არ გვინახავს სახელმწიფოს თანამდებობის პირების და შესაბამისი უწყებების დაინტერესება.